მე თეონა ვარ მოდებაძე, ეს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტია. ჩვენ ვიღებთ იმედის ახალ პროექტში მონაწილეობას, ესაა ფლეშმობ შოუ. ეხლა ჩვენ შევიკრიბებით და შევთანხმდებით თუ რა იდეის გარშემო გადავიღებთ ფლეშმობს. დღეს იმისთვის შევიკრიბეთ, რომ იმედის ახალ პროექტში ვიღებთ მონაწილეობას, ესაა ფლეშმობ შოუ. ჩემი აზრით, რავი, სიმღერა და ცეკვა აფხაზური ერთ-ერთი გავაკეთოთ, რომელიმე ან სიმღერა ან ცეკვა. მარტო ერთი არ იქნება ეფექტური. ერთიანობის იდეა რო გამოვიდეს ბოლოში, ხო? სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი რგოლი დამაკავშირებელი აფხაზეთსა და დანარჩენ საქართველოს. და კიდევ უნდა ავირჩიოთ ვინმე სელებრიტი ვინ გვეყოლება? ჩვენთან ვინც არის აი ვინმე რაღაც ისეთი. უნივერსიტეტთან ცოტა ახლოს. რო იყოს ავირჩიოთ ესეთი მაშინ ნიკა. ნიკა? რომელიც გულშემატკივრობს ჩვენ გუნდს, კალეზე, ნიკა ლომიძე? ხო. აა, ნიკა ლომიძე ძალიან მაგარია, კი. მიჭერს, ჩვენ მხარდამჭერია და ჩვენთან როგორ ვაკეთებთ? ვიწყებთ ვიწყებთ სიმღერას. სიმღერით. ეს სადგურში ხდება, ან სადაც ბილეთები იყიდება მან სალაროებთან. შემდეგ შემოდის ცეკვა, ანუ ვაკავშირებთ სიმღერას ცეკვასთან და ეგეთი გზამთელია რომ აფხაზეთს ვაკავშირებთ დანარჩენ საქართველოსთან. ანუ მოვილაპარაკეთ ყველაფერი და ეხლა ავდგეთ და წავიდეთ და დავიწყოთ რეპეტიცია. კარგი. სიმღერას დაიწყებ მაშინ ხოლო როცა შეგუდებიან უკვე ნუკი და სიჭი. გავიარეთ გენერალური რეპეტიცია, ეხლა ვათანხმებთ ბოლო დეტალებს და ყველანი მივდივართ ფლეშმობის გადასაღებად.